მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო. გაგაცნობთ ამინდის პროგნოზს. ახალციხეში თბილა. ზესტა ფონში უფრო თბილა. ზუგდიდში ცხელა. ხოლო სვანეთში ცივა. ბათუმში მოსალოდნელია ნოტიო ამინდი. ამიტომ ქოლგები თან იქონიეთ. აღმოსავლეთ საქართველოში, კერძოდ კი კახეთში, იქნება პოკისპირული წვიმა. ამიტომ ყველაფერი დასველდება. აგრეთვე მოსალოდნელია სეტყვა. მაღალმთიან რაიონებში და უბერავს ქარი. 25 მეტრი წამში. და ბოლოს თბილისში დღე პლუს 20 გრადუსი, ხოლო ღამე $100. მომავალ შეხვედრამდე.